ხელოვნების სკოლის ხელმძღვანელების რამინ გოგოხიას და ანზორ კვარაცხელიას მიერ სიყვარულითა და რუდუნებით დაწყებულ და წარმართულ საქმეს თავისი შედეგი აქვს. ახალგაზრდები და მათი მშობლები წალენჯიხის საზოგადოებრიობა აუცილებლობად მიიჩნევენ ამ სკოლის ფუნქციონირებას. ეს სკოლა კლასიკურ ხელოვნებას, კერძოდ კინოს, ფერწერას, თეატრს, მუსიკას საფუძვლიანად თავისი ფესვებით წარმოუჩენს ახალგაზრდებს, უვითარებს მათ მაღალ გემოვნებას. ეს ყველაფერი კი მოგეხსენებათ, ახალგაზრდებს განაწყობს ანტიეროვნული, ტრადიციული, უგებმოვნებო სერიალების საპირისპიროდ. იმ სერიალებისა, რომლებითაც მიზანდასახულად უნდა გვიანებენ ახალგაზრდებს და არამარტო ახალგაზრდებს, სხვებსაც, სულს. მადლობა ვუთხრათ ამ სკოლის ხელმძღვანელებს გაწეული შრომისთვის, იმისთვის, რომ თბილისში ჩასული ახალგაზრდა საგამოფენო დარბაზებში, ოპერაში თუ თეატრში უცხოდ არ იგრძნობს თავს. ანარადა ეს სკოლა უფასოდ ფუნქციონირებდა. ისე იგი, როგორი წარმოგიდგენიათ, როგორი რუდუნებით და მე ვიტყოდი თავგან წირვითაც უნდა იმუშავათ სკოლის მესვეურთ. მათ ყავდათ მეგობრები, რომლებმაც გაუწიეს დახმარება, შეუძინეს აპარატურა, ხელი გაუწოდეს ექსკურსიის ჩატარებასა თუ მთელ რიგ წვრილმა საკითხთა მოგვარებაში. საბედნიეროდ ასეთი ადამიანები არიან, მაგრამ ეს ყველაფერი უკვე ჩავლილია. ჩვენი შვილებისა და შვილიშვილების მშვენიერებასთან მიახლოებაზეა საუბარი. მათ სრულყოფილობასთან ზიარებაზეა საუბარი. ესე იგი, საუბარია მათ სულიერ გადარჩენაზე. იქნებ გამოჩნდეს ვინმე მეცენატი.